გულშემატკივარი ვარ ამდენი წლის თან მე ორმაგად დაჩაგრული ვარ შენი არ იყოს იმიტომ რომ ნაკრების გამარჯვებას ხო ამდენი ხანი ველოდები სადმე გასულას რომ უყუროთ დიდ ხო კიდე რა მეორე იუვენტუსის გულშემატკივარი ვარ 95 წლიდან და ბელარუსის ხო არა ხო და მე 24 წელია იქ ლიგას ველოდები ამდენი წაგებული ფინალი კაი ჩემზე არ გვინდა ლაპარაკი აი ეს ადამიანები ვინც ფანტასტიკური სურათი დადეს როგორ დახვდნენ ნაკრებს ზედზე დორჯერ ეს ადამიანები არიან განსაკუთრებული ხალხია მათი უმრავლესობა არ დადის არჩევნებზე მათი უმრავლესობა არ დადის აქციებზე მიუხედავთ იმისა რომ უმრავლესობას როგორც ყველას გვიჭირს რაღაც პრობლემები ყველას გვაქვს გვაწუხებს რაღაცები მაგრამ ეს ხალხი არის დაბადებული იმისთვის რომ აი როგორც ნიკას წავიდა ზესტაფონში და იქ აგუგუნა ფანკლუბი გააკეთა როცა საერთოდ არაფერი თბილისსა და ბათუმის გარდა არაფერი მსგავსი არ იყო ეს ადამიანები ამათი გაბრაზება ხალხო იმდენად ისეთი დაუჯერებელი ამბავი იყო რომ როგორ მოახერხეს საერთოდ ან მესმის რომ ყველა დროის ყველაზე მნიშვნელოვანი მატჩის წაგების მერე მოხდა ისე რომ ყველა ლაპარაკობს უმრავლესობა ყოველ შემთხვევაში ლაპარაკობს იმაზე როგორ გააფუჭა ხელისუფლებამ ის დღე მე არ ვიძახი რომ ეს კობიაშვილის დანაშაულია ის რომ ნაკრებმა წააგო ან კალაძის დანაშაული მაგრამ აქ იყო რამდენიმე ფაქტორი რა და მე მგონი ძალიან გაამართლა რომ ეხლა კალაძე და კობიაშვილი არიან ეს სამიზნეები და არა ბიჭები რომლებსაც ორ დღეში თამაში აქვს და ბუნებრივია ჩვენ ისევ ჩებით გულშემატკივრობად ისე იგივე გულით უნდა გულშემატკივროთ უბრალოდ ამ წუთას ჩემთვის არის სრულიად გაუგებარი როგორ უნდა მოახერხო რომ მართლა აი ყველაზე მნიშვნელოვანი მატჩის წაგების მეორე დღეს მთელი საქართველოს ლაპარაკობდეს დაჯარებებულ ადამიანებზე არ შეშებულ გულშემატკივრებზე კალაძე რომელიც ინერციით მივიდა შულთანთან ბავშვს ბუნებრივია არაფერს არ ვეჩით ხო მეც რო წავიყვანე ალბათ ის წინა ლაპარაკი არ არის თუმცა ხო დღეს თქვა რომ ინერციით მივედიოდა ეს ინერცია უყვარს სიტყვა რა ცოტა ხნის წინ გამოსახანებელი გავაკეთეო და ინერციით გამოიქანო სააკაშვილი ხო იძახთა ხშირად იყენებს როგორც ჩანს ურჩიეს რომ რაღაც ხშირად გამოიყენოს ეს სიტყვა ლაპარაკი არის უამრავ ადამიანზე რომელიც ძალიან გაბრაზდა რა ჩემ მეგობარი სულ რამდენიმე წუთის წინ ახლა რომ მოვდიოდი ხო ლიფტში ვიყავი როცა გამოუშვეს შეშის გამო დააკავეს და სამი დღე იჯდა გიორგი მჟავანაძე აქედან მოვიკითხა მარტო იმიტომ ვერ დავხვდი რომ საშვი არ მქონდა ერთი და მე ვარ თქვენთან მოდიოდი ისეც გულშემატკივარი იმის საშუალებაც არ მოგვეცა რომ მივსულიყავით და დინამიკა გჭები ხუცა მე დაუმორჩილებო მაქვს გამოცხადებული და ნუ აზრი აღარ აქვს ჩემს ხარ ამდენ ჯერ დამაჯარებელი მაგრამ ეს ის შემთხვევა როცა ფორმულას საშვით სარგებლობ და ფორმულას გამოყვანს თუმცა სტუმრებს ასე მოცა. ხო, წინა ეთერების დროს სხვა არხებზე მაინც მაჩერებენ 1-2 საათი რაღაც 4 ეკიპაჟი მოდის, ამოწმებენ მაქს თუ არა, არ და მაქს ხედავენ უბრალოდ. მოკლედ დაგვდაგცინი. შეშა ჩაიგდე მანქანაში და